გამარჯობა, მოგესალმებით. ამ ვიდეოს წერ სპეციალურად ბიძინა ჟამერაშვილის მამრი ან მამაკაცი მამრობითის გეზის ახლობლებისთვის და ნათესავებისთვის. ვიმყოფებ ბათუმში. დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ვნახე ეს ადამიანი ლიფტთან და ნუ ვუთხარი სათქველი, რასაც მასზე ვფიქრობ. თქვენ შეიძლება ამაში არც მეთანხმებოდეთ, მაგრამ ნუ ეს ნამდვილად ასე არის. მისი ცრუჩვენების ფონზე მათე დევიძე ზის დღეს 4 წლით და 6 თვით და თვითონ ისვენებს ბათუმში. შესაბამისად შეგიძლიათ გადახვიდეთ ვიდეოც ნახოთ. რამდენად მისაღები არის თქვენთვის, როგორც მამაკაცებისთვის, როგორც ამ ადამიანის ახლობლებისთვის, ნათესავებისთვის, უბრალოდ მამაკაცებისთვის. ის ფაქტი, რომ ამ ადამიანმა წავიდა და საპატრულო პოლიციაში ზეტყვია შეურაცხყოფაზე მიჩილა ხალხო. ანუ არ ვიცი, დალევთ კიდევ მასთან ერთად სუფრაზე?